მინდა რომ მოლდოვას არჩევნები რო შეაფასოთ რთული იყო, მარტივი არ იყო, წკიბზე ეკიდა და რას ამბობს ეს არჩევნები თქვენ? მოგესალმებით, მე და მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მოლდოვაში გაიმარჯვა დემოკრატიამ, პროდასავლურმა ძალამ და დამარცხდა რუსეთი. ეს არის ფაქტი. ჩვენ როგორც არ უნდა შევფუთოთ და როგორც არ უნდა ვცადოთ ამ მოვლენის მნიშვნელობის დაკარგვა, რაც გააკეთა მაგალითად TV-იმედმა თავის განცხადებებში და ქართულმა ოცნებამ. ეს არის ფაქტი. რუსეთი დამარცხდა მოლდოვაში უკვე მე რამდენად და დამარცხდა ასევე ქართული ოცნების პროპაგანდა საქართველოში, იმიტომ რომ მოლდოვა არის საუკეთესო მაგალითი იმის, რომ ქვეყანა მიდიოდეს ევროკავშირის მიმართულებით, ჰქონდეს მოლაპარაკებები ევროკავშირთან, მიიღოს 2 მილიარდზე მეტი გრანტი იმისთვის, რომ განვითარდეს და ევროკავშირის წევრი გახდეს მოლდოვა და არ ჩაერთოს ომში, არ დაემორჩილოს ეგრეთ წოდებულ deep state, რასაც ქართული ოცნება ცდილობს საზოგადოება დააჯეროს და ამ მაგალითმა აჩვენა როგორც ქართველ ხალხს, ისევე მოლდოվել ხალხს, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. ბრძოლას აქვს რუსეთის წინააღმდეგ ყოველთვის აზრი. ერთი განსხვავება არის მოლდოვაში პროდასავლური პრეზიდენტი, პროდასავლური ძალები იყვნენ ხელისუფლებაში და ეს მათთვის იყო იმის მაჩვენებელი და იმის გარანტია, რომ მათ დაიცვეს თავი, დაიცვეს რუსების შემოტევისგან, გააუქმეს პარტიები, რომლებიც ღიად პრორუსები იყვნენ, გააუქმეს. ხო, ამას ბევრი თვლის, რომ აი დემოკრატიაზე თავდასხმა არის და თუ მოლდოვაში შეუძლიათ პარტიების გაუქმება, აგერ ჩვენც გავაუქმებთ ოცნება იძახა. არა, ის არის ცენტრული სახელმწიფო, როდესაც შენ თულ სახელმწიფოს პროქსებს, ეგრეთ წოდებულ მათ განშტოებებს აუქმებ, ან შენს მტრის წინააღმდეგ გაკეთებ, ხომ მტერს აჩერებ ამით. ანუ გამოდის, რომ მაშინ არც ერთი ომი აღარ უნდა აწარმოოს სახელმწიფომ, რომელიც თავს დაგესხმა და უნდა დაიცვა თავის ხო თავდაცვა და თავდაცვითი ომი. და ქალბატონმა სალომემ ძალიან სწორად თქვა, ჰიბრიდულ ომზე როცა ვსაუბრობ, სწორედ ეს იყო ჰიბრიდული ომი მოიგო მოლდოვამ, სადაც სამწუხაროდ წააგო საქართველოს. ოღონდ ეს არ იყო წაგება ველზე, რომელიც გუშინ გაჩნდა. ჩვენ ყავდა ხელისუფლება 2012 წლიდან, რომელიც თან მიმდევრულ პოლიტიკას აწარმოებდა სახელმწიფო მიტაცების და მან ჩაიგდო ხელში ყველანაირი სახელმწიფო ინსტიტუტი, რომელიც დაიცავდა პროდასავლურ ძალებს იმ გაყალბებისგან და იმ უკუსვლისგან, დემოკრატიულ უკუსვლისგან, რაც ჩვენი სურვილი და მონდომება იყო ბოლო წლის განმავლობაში განსაკუთრებით. ამიტომ ეს განასხვავებს მოლდოვას და საქართველოს, რიგ ყავთ ხელისუფლება, რომელიც იცავს თავის ქვეყნის ინტერესებს, თავის ხალხის ინტერესებს და აქ ყავს ხელისუფლება, რომელიც იცავს მხოლოდ რუსეთის ინტერესებს და პუტინის ინტერესებს. ანუ ეს არის. ამიტომ ჩვენ უფრო მეტი ბრძოლა გვჭირდება, ჩვენ უფრო მეტი ძალის ჩვენება გვჭირდება და მეტი კონსოლიდაცია გვჭირდება, როდესაც სისტემა უკვე მიტაცებული არის, სახელმწიფო სისტემას გულისხმობ. და ამიტომ ეს მოლდოვის მაგალითმა გვაჩვენა, რომ ბრძოლა შედეგი აქვს, ოღონდ ჩვენ უფრო მეტი უნდა ვიბრძოლოთ. ხო, ნუ იქ ახლა პროდასავლური პარტია ხელისუფლებაშია და ესეც ხამაშო როლს თამაშობს. 2012 წლის წელთან შედარებას თუ გავაკეთებთ, მნიშვნელოვანი განსხვავებაა, იმიტომ რომ იქ ღიად პრორუსული პარტია იდგა მეორე მხარეს და მთელი დასავლეთი უჭერდა სანდუს და 2012-ში პირიქით მთელი დასავლეთი უგიძინას უჭერდა მხარს. ხო, ამხრივ შეიცვალა. ხო, შესაბამისად ეხა ანუ ხო ანალოგიები არ არის, მაგრამ ვითარება დღეს გვაქვს რთული, ბუნებრივია ჩვენს ქვეყანაში და აქ ამ ფონზეც ბევრს სულ კონდა ეს განცდა, რომ აი რუსეთი ვანიც მოახერხებს რაღაც, ხო, თავისი იქ უკრაინაში ომს მოიგებს, მოლდოვაში ახლა აგერ არჩევნებზე დაიბრუნებს მოლდოვას. მაგრამ ნუ რაღაც თითქოს პირიქით პროცესები დაიწყო. აი ეს არის კარგი მაჩვენებელი არის მოლდოვას ამ მიმართულებითაც, როდესაც ხელისუფლება, დემოკრატიული ხელისუფლება, პროდასავლური ხელისუფლება კონსოლიდირებული არის საზოგადოებასთან ერთად და ებრძვის რუსეთის პროპაგანდას. რუსეთი დგას ძირითადად პროპაგანდაზე, საინფორმაციო ომზე, საზოგადოების გახლეჩვაზე და პოლარიზაციაზე. ეს არის რუსეთის საინფორმაციო ომის მთავარი ამოცანა. ამით იბრძვის ნებისმიერ ქვეყანაში, ქმნის პარტიებს, როგორც აქ ყავს შექმნილი პარტიები, ასევე პრორუსული პარტიები და ასევე გერმანიაშიც მათ შორის და დასავლურ ქვეყნებში ყავს ისეთი პარტიები, რომელთაც აფინანსებს, ეხმარება, რომ ცდილობს, რომ გახლეჩოს საზოგადოება, გახლეჩოს პოლიტიკური ველი. ეს არის რუსეთის ამოცანა. ამიტომ პროდასავლურ ძალებს გვჭირდება მეტი კონსოლიდაცია და მეტი კონსოლიდაცია გვჭირდება ჩვენც. მე მინდა იწეგან დამავიწყდა, მე თქვა გაგახსენოთ 2020 ამ არჩევნებში, საპარლამენტო არჩევნებში საქართველოში იმყოფებოდა მალკევიჩი, რომელიც არის ტროლების ფაბრიკის მთავარი ხელმძღვანელი, მას შემდეგ რაც პრიგოჟინი მოკლეს რუსეთში, ის გახდა ამ ტროლების ფაბრიკის ხელმძღვანელი და ის იმყოფებოდა საქართველოში, მან მიიღო ცენტრალური საარჩევნო კომისიისგან აკრედიტაცია როგორც ჟურნალისტმა და ის იყო
არჩევნებზე ესწრებოდა არჩევნებს საქართველოში ყველაზე დიდი ტროლების ფაბრიკის ხელმძღვანელი პეტერბურგში. რა გააკეთა მოლდოვა, როდესაც პროდასავლური ხელისუფლება არის და ყავს ქვეყანას, იმ მსგავსი ქმედებები აღკვეთა წინასწარ, ანუ რუსეთს არ მისცა ჩარეული იყო არჩევნებში. მართალია პროდასავლური ძალების და ემიგრანტების ხარჯზე გაფორმდა მოგება საბოლოოდ, მაგრამ იგივე შედეგი დადგებოდა ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენც ემიგრანტებთან არჩევნებში მოვიგეთ უპირატესად, ანუ ქართული ოცნება ოპოზიციაში გადადიოდა, მარტო ჩვენმა პარტიამ აიღო ყველაზე მეტი ხმა ემიგრანტებში დაჯამებულად. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ ემიგრანტების ხმა რო სწორად შემოსულიყო, ამათ გაყალბება არ გაიკეთებინათ იმ მასშტაბით. აქაც მოგებული ქონდა ძალიან დიდი უპირატესობით. უბრალოდ ხელისუფლება აქ ყავს ჩვენ რუსი. და პირდაპირ ვთქვათ. ხო, გავიგეთ. ანუ ეს კითხვა, რასაც მე დავსვი, ხო, ანუ იქ მარცხება უკრაინაში ვერ მოიგებს, იმედი გვაქვს. აზერბაიჯანთან ნახოთ რა. ანუ სომხეთში დამარცხდა თუ არა ეს კიდევ ალბათ ხო გამოჩნდება. ბევრი ბერკეტი აქვს სომხეთის წინააღმდეგ, თუმცა სომხეთიც კი ცდილობს, ასე ვთქვათ, თავის დაღწევას ამ გავლენისგან და ევროკავშირისგან გაჩოჩებას და ამ ფონზე რისი იმედი გაქვს საქართველოში. ხო, საქართველოში გეოპოლიტიკურად საქართველოს აღმოჩნდება ის ერთადერთი, სადაც რუსეთი დაბრუნდება. მე მგონია საქართველოში რუსეთი უკვე აქ არის, დაბრუნებულია და ფეშის გამდგარი აქვს. ივანიშვილმა 12 წლის მანძილზე შექმნა ისე უხილავად წარიმართა სიტუაცია, რომ ბევრს ემსჯელა, რომ ივანიშვილის ხელისუფლება არის უბრალოდ სულელი, თუ მათ არ შეუძლიათ მენეჯმენტი, ალბათ გახსოვს 2012 წლიდან მოყოლებული თუ რა სასაცილო მომენტები იყო ქართული ოცნების პარლამენტში და მათ ბევრს ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებას, მათ შორის ეგონათ ისინი არაკომპეტენტურები, თუმცა ისინი არაკომპეტენტურები არ ყოფილან. ძალიან თანმიმდევრულად მიყვებოდნენ სახელმწიფო მიტაცებას, სწორედ ისე როგორც 2005 წლიდან დაიწყო პუტინმა და მიიტაცა მედიებიდან დაწყებული სასამართლოთი და უკვე მიადგა სამოქალაქო სექტორს, რომელიც აღსრულება სწორედ ომის მერე დაიწყო, ხო? როდესაც რუსეთმა ომი დაიწყო უკრაინაში, ანუ ომმა გამოაჩინა მატერიალური სახე და საზოგადოება აქამდე იყო განიარაღებული, იმიტომ რომ არ სჯეროდათ მათი რუსული გავლენა, მათზე რუსული გავლენა. მაგრამ ამის მერე ამის მერე იმას ნიშნავს, რომ ხო, ამის მერე ხო მოიგო არ მოიგო. ხო, კი ბატონო. ჩავსვათ ეს სიტყვა ბრჭყალებში, მაგრამ ხელისუფლება შეინარჩუნა, ხო, ასე მე ვთქვი თუ იმ ხერხით. და დღეს ანუ რის თქვენ მაგალითად პირადად თქვენს კოალიციას რის იმედი აქვს ამ სიტუაციაზე? ჩვენი მთავარი ამოცანა დღეს არის და ამაზე ყოველთვის ვლაპარაკობთ, ივანიშვილის ხელისუფლებას აქვს სერიოზული პრობლემები შიგნით. მან ის გზა, რასაც ის ახლა გადის, შიდა დაპირისპირება, კლანური დაპირისპირება, ეს თავისით არ გაჩენილა. გაჩნდა სწორედ იმ პოლიტიკური კრიზისის გამო, რაც ქვეყანაში შეიქმნა არჩევნების შემდეგ, პროტესტი, რომელიც 300 დღეზე მეტია გრძელდება და არ ჩერდება. დელეგიტიმაციის პროცესი, რომელიც ჩვენ პროდასავლურმა ძალებმა პირველივე დღიდან არჩევნების გაყალბების დღიდან დავიწყეთ და მივაღწევთ ერთობლივად იმას, რომ დასავლეთი მათ არ აღიარებს, იზოლაციაშია ქართული ოცნება. მათი ერთადერთი არჩევანი არის, რომ რამოდენიმეჯერ ჩავიდნენ უნგრეთში მათ მოკავშირესთან, რამოდენიმეჯერ შეხვდნენ რეგიონში ლიდერებს და ცდილობენ ჩინეთთან ურთიერთობების აწყობას, დალაგებას და აი ახლა ნახეთ არაბეთთან კონდათ თავად ბიძინა შეხვედრა, ხო? ეს არის მათი დელეგიტიმაციის პროცესის ნაწილი, რაც მათ არღვევს და სანქციები, რომლებიც მათ წინააღმდეგ მოქმედებს, რომელიც მათ წინააღმდეგ დაწესდა და რომელიც მათ წინააღმდეგ დაწესდება კიდევ ყოველი ნაბიჯი, რომელიც ანტიდემოკრატიული ნაბიჯი იქნება ქართული ოცნების მიერ გადადგმული და ადამიანის უფლებების შემლახავი ნაბიჯებს გადასკავს, კიდევ უფრო ძლავრი იქნება სანქციები და ეს მათ ძალიან კარგად იციან. ცხადია, ეს იწვევს მათში, მათ რიგებში არეულობას, იწვევს კლანების ურთიერთ დაპირისპირებას და ამიტომ ნახეთ, რომ რაღაცა კვირაში ერთხელ იცვლება მინისტრი, მათ დაიწყეს ეგრეთ წოდებული კორუფციის გამოძიებები თავისივე ადამიანების, თავისივე კლანის წევრების. ეს მათ არყევთ, ეს მათ შლით და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესები გაგრძელდეს იქამდე, სანამ ისინი არ ჩამოიშლებიან ბოლომდე და ეს მათ ჭირდებათ დროის მოგება. ეხლა მთავარი ამოცანა ქართული ოცნების არის, რომ როგორმე პროტესტი გააჩეროს. თუ დავაკვირდებით, როდესაც 200 კაცი ყოველდღიურად კეტავს რუსთაველს, მათ არაფერს არ ეუბნებიან, აკეტინებენ. იმიტომ როგორც კი მათზე ძალადობა განხორციელება, მათ იციან, რომ ქართველები სოლიდარულები არიან და ეს ნახეს მათ, რაც ნიშნავდა და კიდევ უფრო მეტი ადამიანი გამოვა გარეთ. ამიტომ ისინი თავს არიდებენ ყველანაირ კრიზისს და ცდილობენ ეს პროტესტი იქამდე მიიყვანონ, რომ თავად დასრულდეს, თავად ამოწუროს თავი.
და სწორედ ამ ჩვენი ამოცანა ეს არის, რომ პროტესტმა თავი არ ამოწუროს. ჩვენი ამოცანა არის, რომ დასავლეთმა არ დაიწყოს ქართულ ოცნებასთან ურთიერთობების დალაგება, იმიტომ რომ მიხვდეს, რომ პროტესტი მორჩა. ის რაც ან ჩვენ რითიც ვაცოცხლებთ ჩვენს ძალას არის ის, რომ პროტესტი არსებობს, საზოგადოება არ ეგუება და ამის საპირწორედ დასავლეთი ფიქრობს, რომ აქ ბრძოლა ჯერ კიდევ არის და ბრძოლა იქამდე უნდა გაგრძელდეს, რომ დასავლეთმა არ დაიწყოს დალაგება ქართულ ოცნებასთან. იმიტომ რომ ქართული ოცნება იზოლირებული არც ჩინეთს ჭირდება, დასავლეთთან იზოლირებული და არც რუსეთს არ ჭირდება, იმიტომ რომ რუსეთსაც და ჩინეთსაც ჭირდება გეოპოლიტიკურად ეს ტერიტორია, გეოპოლიტიკურად იზოლირებული ტერიტორია არ არის მომგებიანი არც რუსეთისთვის, არც ჩინეთისთვის. ეს არის შავი ზონა, ნაცრისფერი ზონა, რომელსაც დასავლეთთან კავშირები არ აქვს. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, ქართული ოცნების ამოცანა ამის გაჩერება. ჩვენი მთავარი ამოცანა ეს პროტესტი გაგრძელდეს იქამდე, სანამ ქართული ოცნება არ მიხვდება, რომ ის ვეღარც რუსეთთან ალაგებს და ვეღარც ჩინეთთან ალაგებს, იმიტომ რომ არ არსებობს მისი ძალაუფლება, რომელსაც აღიარებენ დასავლეთში. ხო, მაგრამ ეს მაინც დაახლოებით გამოდის, რომ მისი მეძე ხარ, რომ ქართული ოცნება თავის დროდის ჩამოიშვება. იმედზე არა, იმედზე ვარ ჩვენი კონსოლიდაციის. ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა ეს პროცესი აქამდე არ მოვიდოდა თავის დროზე, ლელოსაც და გახარიასაც, რომ ის ნაბიჯი არ გადაედგათ, რაც გადადგეს და არ დაეპაუზებინათ, არ შეეჩერებინათ ის ნგრევის პროცესი, რაც ქართულმა ოცნებამ დაიწყო. ეს მათ კისერზეც არის, იმიტომ რომ დასავლელი პარტნიორები დღემდე უყურებენ, რომ თითქოს აქ დემოკრატიის რაღაცა ნიშანწყალი არსებობს, იმიტომ რომ ორივე პარტია ცდილობს შექმნას ეს ილუზია, რომ თითქოს 4-ში არჩევნები არის და რამის გამოგვიჭრა შეუძლიათ. ეს არის სერიოზული პრობლემა როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. იმიტომ რომ დაპაუზდა ქართული ოცნება, იმის ნაცვლად რომ ქართული ოცნების წინააღმდეგ ერთობლივად ამაზე ჩვენ მუშაობდით საგარეო კუთხით, განსაკუთრებით, მაგრამ ჯერ გახარია გამოგვეცალა ხელი და მე რელო გამოგვეცალა. ანუ ჩვენ წინააღმდეგობა, რასაც ქმნიდით სამოქალაქო სექტორთან ერთად, პროტესტის მონაწილეებთან ერთად, აქტივისტებთან ერთად, მნიშვნელოვანი დანამატი იყო ამის ლელო და გახარია, იმიტომ რომ ერთიანი წინააღმდეგობა გამოდიოდა. თუმცა მათ ეს პროცესი დააპაუზეს. ახლა მათ გარეშე რას აპირებთ? მათ გარეშე კოალიციური მთავრობას კი არ გამოდის, მათემატიკურად ასე ვთქვა. არა, მათ გარეშე რას ვაპირებთ? ანუ ახალი არჩევნების პერსპექტივა ჯერ არ ჩანს. თუ ახალი არჩევნები ჩაინიშნება, ჩვენ ამას მივაღწევთ და მივალთ იქამდე, რომ ქართულ ოცნებას მოუწიოს უკან დახევა, დაინიშნება ახალი არჩევნები, რომელიც ჩატარდება დამოუკიდებელი ცენტრალური საარჩევნო კომისიით და გადანაწილდება ისე როგორც იყო მანამდე, ხო არჩევნებზე, ანუ მის მიხედვით ისა კოალიციები იქნება. ჩვენი კოალიცია ძალიან მყარი აღმოჩნდა ამ მიმართულებითაც და ნახეთ, რომ მიუხედავად 4-ვე ლიდერი ციხეში არის, კოალიცია ინარჩუნებს პოზიციას. დღესაც ბრიუსელში არიან ჩვენი კოლეგები, სტრასბურგში კოლეგები წასულები და იქიდან იქნება ბრიფინგი, ასევე იღвиღებთ დებატებში მონაწილეობას, რომელიც ასევე სტრასბურგში გაიმართება. გვაქვს ვიზიტები გერმანიაშიც, ანუ ჩვენ წილს ვაკეთებთ მიუხედავად იმისა, რომ ლიდერები ციხეში არიან. პარტიულ სტრუქტურა არის ისე აწყობილი, რომ ის ჯარისკაცები, რომლებიც არიან ციხეში, მათ ყავთ გვერდით ადამიანები, რომლებიც ბრძოლას გააგრძელებენ და ეხება ნებისმიერ პარტიას, რომელიც ამ წინააღმდეგობაში არის. ამოცანა არის, რომ ეს პროტესტი არ უნდა გაჩერდეს, არ უნდა ივანიშვილს უნდა დაასრულოს პროტესტი, უნდა მოკლას ფრუსტრაცია შეიტანოს საზოგადოებაში, ეს არის მისი მთავარი ამოცანა. ეს არ უნდა მიაღწიოს. გავიგეთ, ამ გზაზე 4 ოქტომბერს როგორ ხედავთ თქვენ პირადად? ნუ გასაგებია თქვენი კოალიცია თქვათ არ იღებს რაღაც პასუხისმგებლობას და არ არის პასუხისმგებლობას არ იღებს კოალიცია, არც მონაწილეობს ორგანიზებაში, ვინც მონაწილეობს ორგანიზებაში ამას ღიად ამბობს. ჩემი პოზიციიდან და ზოგადად პარტიული პოზიციიდან ჩვენ ცხადია ამ 4-ში ვიქნები და ნებისმიერ დიდი აქცია, რომელიც ტარდება, იქ უნდა ვიყოთ. იმიტომ რომ დიდ აქციებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ის, რომ წინააღმდეგობა გრძელდება. ხო, ნახოთ როგორ გამართარდება 4-ში მოვლენები. ძალიან ცდილობს ქართული ოცნების პროპაგანდა, რომ ჩვენც მიგვაწებოს ორგანიზატორებად და პოზიტივი და იმედი ავრცელებენ ტყუილებს და ცრუ ინფორმაციებს, რომ თითქოს მედიაში, TV პირველში იყო შეხვედრები, სადაც კოალიცია ცვლილების მონაწილეობდა, არც ვიცით საერთოდ რას საუბრობენ, ან რა ოფისი არსებობს, ან ვინ დადის იქ. ეს ერთი მხრივ ქმნის იმის განცდას, რომ ქართულ ოცნებას რატომაც აქვს გეგმა ერთი რომ მედიას წინააღმდეგ განახორციელოს მერე შტურმი და მეორე მიგვაბას იმ რაღაცა გენერალურ ხაზს, რაც მათ აირჩიეს ეგრეთ წოდებული საბოტაჟი და ქმნიან და კერავენ თეთრი ძაბით ჩავზე ისტორიას
და ერთიანად გააუქმონ ყველა პროდასავლური პარტია. ამისთვის ქმნიან საფუძველს და ყოველდღიურად ხედავთ რაღაც პატარა ისტორიებს. გავიგეთ, მაგრამ ანუ არჩევნთან დაკავშირებით ვერ შედგა ერთიანობა, 4 ოქტომბერთან დაკავშირებითაც აქეთ ფლანგზეც ვერ შედგა ერთიანობა, თქვენი ებიჯნებით რაღაც. არ ვებიჯნებით, ანუ საბოლოო ჯამში, ანუ ასეთ ვითარებაში რისი, ამიტომ ვიკითხე რისი იმედი. ხო და ამიტომ ამბობ, რომ იმედი არის. ყველა ცალ-ცალკე მედიხართ თქვენი გზა გაქვთ ყველას. არა, გზა არის რაღაცა თითქოს ამ გზაზეც ბოლომდე ჩამოყალიბებული არავინ არ არის და გზა არის ერთი. რას თავაზობს თუნდაც თქვენი კოალიცია განსხვავებულს მაშინ? არ თანა გზა არის ერთი, არ თანამშრომლობა. ყოველთვის უნდა ვიფიქროთ, რა უნდა ახლა ბიძინას. ბიძინას უნდა ახლა პროტესტი მოკლას. ბიძინას უნდა ახლა ფრუსტრაცია შეიტანოს საზოგადოებაში და გააჩეროს ის პროცესი, რაც არის წინააღმდეგობა. ეს არის მისი ამოცანა. შესაბამისად, რატომ არის ეს მისი ამოცანა? იმიტომ რომ იზოლირებული ივანიშვილი არავის არ სჭირდება, არც რუსეთს და არც ჩინეთს. ამიტომ მას უნდა დაასრულოს დასვას წერტილი, დასავლეთს უთხრას, რომ პროტესტი მოკვდა, აღარ არსებობს, ხალხი იწყებს შეგუებას. ხალხი არ უნდა შეეგუოს. ჩვენი ამოცანა არის კოალიციას სრულების და ჩემი პირადი ამოცანა არის, როგორც ქვეყნის შიგნით და განსაკუთრებით ქვეყნის გარეთ მიწევს მუშაობა, არ მოხდეს ნორმალიზება, არ მოხდეს შეგუება. რამდენხანს გაგრძელდება ეგეთი ვითარება, თუნდაც ქვეყნის გარეთ. ჩვენთვის შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ ამას ვეღარ გადაიტანს უკვე ქართული ოცნება, იმიტომ რომ ხედავთ ან დაერია ივანიშვილი და ბაჩიაშვილის ოჯახის წევრების. ან მათ სერიოზული პრობლემები აქვს შიგნით და ელოდებიან სანქციებს ბრიტანეთისგან, ელოდებიან სანქციებს ამერიკისგან. მეგობარი აქტი არ გაჩერებულა, ის პროცესში არის. ანუ მათ უნდა სანამ ეს სანქციები დაიწყება, მანამდე მოაგვარო რა სიტუაცია და თქვენ რომ ხალხი შეეგუა. არ მეგუებით, სანქციებიც იქნება იქიდანაც, ბრიტანეთიდანაც და ამერიკიდანაც და მათ მოუწევთ დასხდნენ მაგიდასთან და თქვან რომ ჩვენ ვატარებთ ახალ არჩევნებს და გაათავისუფლოთ ყველა პოლიტიკური პატიმარი. აქამდე მივალთ. სწორედ იმიტომ რომ არ ვითანამშრომლებთ მათთან და არ შეუქმნით ფასადს ერთი და არ მივცემთ იმის საშუალებას, რომ თქვენ რომ აქ ხალხი გაჩერდა და შეეგუა სიტუაციას. და ეს 4-ის მერე მოხდება, 4-ში მოხდება და 4-ის აქცია 4-ის აქცია თუ დასრულდა იმედგაცრუებით, პირიქით ხარ დაასრულოს პროტესტი. ხო და ეს არის ივანიშვილის ამოცანა, რომ 4-ში დაასრულოს ფრუსტრაციით საზოგადოებაში. ხო, შეიძლება ასე მოხდეს. ხო და ამას ვამბობ, ანუ პრევენციულად ჩვენი ამოცანა ადამიანმა საგარეო მიმართულებით მუშაობ, რომ ეს ასე არ მოხდეს და ვეუბნები აქაც ყველას, ვისთანაც კომუნიკაცია გვაქვს პარტიულად და არაპარტიულადაც, პროტესტი უნდა გაგრძელდეს იქამდე, ან როგორც მოლდოვამ მოახერხა რუსული სისტემის წინააღმდეგ კონსოლიდაცია გჭირდება აქაც. ხო და აქ ვერ ხდება თქვა. ანუ ნახეთ, ყველა ოპოზიციური პარტიას ცალკე რაღაც გზაზე მიდიხართ. ამაზე ვლაპარაკობთ. ოპოზიციური პარტია მიდის და გახარია ცალკე წავიდნენ კიდევ ერთხელ გამიმეორებ. ნაციონალური მოძრაობა და სხვები რაღაცა 4 ოქტომბერს 4 ოქტომბერს კონთავდება სიცოცხლე. ხო, გავიგე, მაგრამ ნუ ხედვებში გაქვთ ყველას აცდენა ერთმანეთთან. ვერ მოახერხა ხალხმა კი არა პარტიებმა ვერ მოახერხეთ კონსოლიდაცია. ხო, ეს ძალიან ცუდი ამბავი, როდესაც პარტიებმა ძველი რაღაცა პირადი პოლიტიკა, მათ შორის პირადი პოლიტიკიდან გამომდინარე, ვერ დაალაგეს ურთიერთობები. ბევრი ფაქტორია და ბევრი აქტორი იყო ჩართული ამ პროცესში, რომ ეს ასე არ მომხდარიყო. სამწუხაროდ გვაქვს ეს პოსტსაბჭოთა გამოცდილება და ამიტომ ყოველთვის ვამბობდით, რომ ახალი თაობა მნიშვნელოვანი არის პოლიტიკაში, რომ ცვლილება მოხდეს და ჩვენი პარტიის თავი ამოცანაც ეს იყო, როდესაც ახალი შეიქმნა, ახალი ადამიანები და ახალი სისხლი ჭირდებოდა ამ პროცესს. და ახალი ადამიანები და ახალი სისხლი ვამბობთ და გეუბნებით, რომ ეს გზა, რომელიც 4-ში შეიძლება ფრუსტრაციით დასრულდეს, მე არ ვიცი რა მოხდება და მე მგონი არც არავინ არ იცის რა მოხდება, გარდა ქართული ოცნების, იმიტომ რომ ისინი ძალიან თანმიმდევრულად მიყვებიან იმ საქმეს, რასაც კერავენ, არა მარტო ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთაც იგივე სიცხადით მუშაობენ. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ 4-ის მერე გაგრძელდეს პროცესი, თუ ის დადგა, რაც როცა საუბრობთ აპრესია მაგალითად გუშინ ანა წითლიძე ჩავწერე გადაცემა პოლიტიკალებში და ეს საერთოდ ამბობს, რომ თქვენ კოალიციას კითხვებზე აქვს პასუხი გასაცემი, ნიკა გილაურთან რა საერთო კონდათ, რატო აფინანსება ნიკა გილაურობას და დღეს გილაური რატო ცდილობს ივანიშვილის გადარჩენას სანქციების გამო, მის ძმაზე არის საუბარი და ხო, ბევრი კითხვა, ანუ თქვენ პარტნიორებს შორის შეიძლება კითხვა დასვანი ეჭვები არის, რომ რა ხდებოდა, ხო, სად გაქრა გილაური პრემიერ-მინისტრად თავაზობდნენ და დღეს საერთოდ აღარ არის ბრძოლაშიო. ანუ ხო, ბევრი არის, აი ნახეთ, მათ შორის ძალიან მარტივად შეუძლია გვიცნობს დიდი ხანია, ხო? ეს კითხვები საჯაროდ ეთერიდან დასვას
ხო და საჯაროდ იმის ნაცვლად ეთერიდან დასვას ეს კითხვები, თუ მართლა აწუხებს ეს კითხვები, შეუძლია მეგობრობთ მათთან, ყველასთან და საჯაროდ შეგიძლიათ საჯაროდ რაც ამ კითხვას თავს, ან მე განცდა მიჩნდება, რომ ის ცდილობს ის პოტენციური წარუმატებლობა, რომელიც შეიძლება 4-ში დადგეს, გადაბრალდეს სხვადასხვა აქტორებს და მათ შორის რამოდენიმე მინიშნება იყო მისგანაც, პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილისგანაც, რომელიც არის ცხადია სრული აბსურდი. ნიკა გილაური, როდესაც თანამშრომლობდა ჩვენთან სხვა ბევრ დონორთან ერთად, იყო ჩვენთან, მას ჰქონდა ძალიან დიდი გეგმა, გეოპოლიტიკური ძალიან მნიშვნელოვანი გეგმა, რომლის განხორციელება ამ ქვეყანას მოუტანდა სიკეთეს. მან აირჩია ადამიანები და ის პარტია, რომლის განხორციელებაშიც დაინახა ძალა და შესაძლებლობები, მაგრამ მერე დასრულდა და ანუ აღარ არსებობს ის ურთიერთობები. მისი ძმა რას აკეთებს, მე არ ვიცი. ნიკა გილაური ისევე მეგობრობდა ნაციონალურ მოძრაობასთან თავის დროზე და თუ ეს კითხვები აქვთ, მათ შეუძლიათ მათად დაუსვა. ხო, ანუ ჩვენ არ გვაქვს კომუნიკაცია გილაურთან, იმედია იმ რა გარიგება არსებობდა არჩევნების წინ, რის სანაცვლოდ აფინანსებდა ეს კითხვები. რის სანაცვლოდ აფინანსებდნენ ზოგადად პარტიებს, ანუ ის დიდი გეოპოლიტიკური გეგმა და ნიკა მას ღიად ისაუბრა. მათ შორის ძალიან დიდი პრეზენტაცია ჰქონდა, გეოპოლიტიკური გეგმა, რის განხორციელებაც უნდოდა ამ ქვეყნისთვის, რომ ამ ქვეყანას ჰქონოდა ბედნიერი მომავალი. დაინახა პარტია, რომელიც იყო ახალი ადამიანები დაკომპლექტებული, რომელსაც შეეძლო ამ პროცესების მართვა და განხორციელება და აირჩია ის პარტია, მათ შორის სხვა დონორებთან ერთად ყოფილიყო ერთ-ერთი მხარდამჭერი. მერე რა მოხდა მის ცხოვრებაში და რატომ შეწყვიტა ურთიერთობები და აღარ არსებობს პოლიტიკურ ველზე, ეს უნდა ვკითხოთ მას. და ვკითხოთ იქნებ ანიწითლიდზე მიც რა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია. გასაგებია. კარგით, მე იმედი მაქვს, რომ რაღაც თემებზე შეთანხმებას მაინც მოახერხებთ. შეთანხმება მოხდება დაწესებულა 4-ის მერე, როდესაც დაინახავს საზოგადოება მათ შორის ის პარტიები. საზოგადოება ხა მიიღებს საპროცესო საზოგადოება ლელოს და გახარიას უკან. ლელო და გახარიას პროტესტში დაბრუნება რო სდომებოდა, ისინი არჩევნებში არ იქნებოდნენ შესულები, ისინი არ დაიწყებდნენ იმ პოლიტიკას, რაც დაიწყეს, არასწორ პოლიტიკას, შესაბამისად მე არ ველოდები, რომ ისინი პროტესტში აპირებენ დაბრუნებას. ხო და ანუ ისევ სალსაკე ლელო და გახარია, როდესაც მათ აირჩიეს ეს გზა, მათ დათმეს წინააღმდეგობის ბრძოლა, მათ დათმეს, მათ აირჩიეს ივანიშვილისთვის ფასადის შენარჩუნება, დემოკრატიული ფასადის და რაც ყაველაშვილმა გამოვიდა და გააკეთა კიდეც, იმიტომ შეიწყალეს ის ადამიანები და კარგია რომ გარეთ არიან ცხადია, იმიტომ შეიწყალეს რომ ღიად ეთქვათ, რომ კონკურენტული გარემო არსებობს არჩევნებში. ეს არც დაუმალავთ მათ და აი სწორედ ამ სპეცოპერაციაში მონაწილეები აღმოჩნდა და ლელოც და გახარიაც, რომელიც არის სამწუხაროა. თუმცა ლელო და გახარია არ წყვეტს, მათი ამომრჩეველი ნახავთ რას დაუწევს ქართული ოცნება, ვერ განსაზღვრავს იმ წინააღმდეგობას, რაც არის ქუჩაში 300 მეტრზე. ეს არის სიჯიუტე. ამდენი ხნის მანძილზე, როდესაც ესე ჯიუტად არ ვჩერდებით და ვიბრძვით და გვაქვს და ეს ბრძოლაც ბევრს უკვე ისე გონია, რომ 200 კაცი გარეთ რო დადის, ეს ბრძოლა არ არის. ეს არის სწორედ ბრძოლა, რომ სტატუს კვო არ შეინარჩუნოს ქართულმა ოცნებამ, რომ არ აღიაროს არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ ხალხმა, რომ ივანიშვილმა დაასრულა სახელმწიფო მიტაცება. ის რომ სახელმწიფო მიტაცებული არ არის, სწორედ იმ ხალხის დამსახურება, ვინც წინააღმდეგობაშია და აი ამ ფორმით და არა ხალხის დამსახურებაში გეთახა მე გეკითხე ოპოზიციის დამსახურება რა იქნება. ოპოზიციის არის ის რომ ჩვენი ოპოზიცია და ოპოზიცია კეთილგონიერება ხალხო ის 8 პარტია რომ სტრატეგიაზე ერთი შეთანხმება. 8 პარტიას აქვს სტრატეგია. ვა, აღარ არის ხა იმალიდან ნაციონალური მოძრაობა იქიდანაც წავიდა. ნაციონალური მოძრაობა იქაც არის და იქ ხო ნუ აი მაგას ვიძახი რა ხო ისე გამოჩნდება ეს ის წინააღმდეგობის ძალა რაც არსებობდა ის ისევ დარჩება და იმას დაემატებიან ასევე ის ადამიანები და ის პარტიები რომლებიც დაინახავენ რა სად იდგა სიმართლე და სად არის ჩვენი ბრძოლა სინამდვილეში დასასრულებელი. მადლობა დედი რაღაცებაში მონაწილეობისთვის. გიორგი ბუტიკაშვილი, კოალიციის მლებელისთვის წევრი იყო ჩვენი სტუმარი.